Dreswet Nobel-i xteba axali qlevis shedegebi Amerikis eronul demokratiuli institutis sazogadobis ganqobis amsakhvel monatsemebs akveqnebs. Gamokitva martchia chatarebuli. Eronuli sakitkhebis sakonstitutsio tsvrilebebi mashtabore amnistia mimdinare reformebis sagareo urtiertobebi media. Qleva ramdenime mimartulebas moitsavs. Gamokitvis dros mosakhleobas prezidentis archevnebis formazets kitkhes. Taya Makharashvili gagatsnobt NDI-s polo monatsemebs. NDA-ის კვლევის ავტორები მიიჩნევენ, რომ წინაკვლევებთან შედარებით არსებითი ცვლილებები არ შეიმჩნევა, თუმცა რამდენიმე ტენდენცია გამოიკვეთა. Მოსახლეობის 58% თვლის, რომ ქვეყანა სწორი მიმართულებით ვითარდება. გამოკითხულთა დიდი ნაწილი ცვლილებას კომუნალური მომსახურების ღირებულებაში, პატიმრების მდგომარეობაში, რუსეთთან ურთიერთობასა და სამედიცინო მომსახურების ხელმისაწვდომობაში ხედავს. უმრავლესობა კი მიიჩნევს, რომ ქვეყანაში ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ არაფერი შეცვლილა. Well, in terms of the larger ეროვნულ საკითხებთან მიმართებაში ცვლილებები არ შეიმჩნევა. Სამი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი არის სამუშაო ადგილები, ტერიტორიული მთლიანობა და ხელმისაწვდომი სამედიცინო მომსახურება. ცვლილება შეიმჩნევა ადგილობრივ საკითხებში. მართალია, პირველ ორ ადგილს ინაწილებენ, მაგრამ მნიშვნელობის მაჩვენებელმა იყო კომუნალური მომსახურების და ელექტროენერგიის გადასახადზე ნაგვის გადასახადის მიბმის საკითხმა. ცვლილება არის ასევე რუსეთთან მიმართებაში. ახალი კვლევის მიხედვით გაცილებით ნაკლები ადამიანი აცხადებს, რომ არ მოსწონს საქართველოს პოლიტიკა რუსეთთან დაკავშირებით. Კვლევის მიხედვით მოსახლეობისთვის მნიშვნელოვან ეროვნულ საკითხებად სამუშაო ადგილები, ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობა და სამედიცინო მომსახურების ხელმისაწვდომობა რჩება. Გამოკითხულთა უმრავლესობა მნიშვნელოვან ადგილობრივ საკითხებად მიიჩნევს კომუნალურ გადასახადებს, გაზმომარაგებას, გზებს და ტრანსპორტის ღირებულებას. ნოემბრის კვლევის მაჩვენებელთან შედარებით 5%-ითაა გაზრდილი უმუშევრობის დონე, ის 72%-ს აღწევს. Გაუარესებულია დასაქმება და სამუშაო ადგილები. Სწორედ ამიტომ ჩვენ მოუწოდებდით და მოუწოდებთ მთავრობას, დაანებოს თავი წარსულთან ბრძოლას, დაანებოს თავი ჩვენი აშენებული შენობების ნგრევას და ერთად მივხედოთ ეკონომიკას. მოსაზრებას იმის შესახებ, რომ ხელისუფლება მნიშვნელოვან ცვლილებებს ახორციელებს 71% ეთანხმება. ეს მონაცემები წინა გამოკითხვებთან შედარებით გაზრდილია. 39% არ ეთანხმება მოსაზრებას, რომ ხელისუფლებაში ყოფნის შემთხვევაში საპარლამენტო ოპოზიცია მნიშვნელოვან ცვლილებებს განახორციელებდა. ის რომ საზოგადოებას რა თქმა უნდა თავი საზოგადოების თავი ინტერესის სფეროა დღეს დასაქმება, ეკონომიკური მათი პრობლემების მოგვარება, ჯანდაცვის სისტემის მოწესრიგება, ეს ძალიან კარგად გვესმის და ეს ესმის და გაცნობიერებული აქვს რა თქმა უნდა მთავრობას. ეს არის შეიძლება ასე თქვა დაკვეთა და აქედან გამომდინარე ალბათ ხელისუფლებამაც სწორედ აი ამ საკითხებს უნდა მიაქციოს ყურადღება, ვინაიდან მოლოდინი ახალი ხელისუფლებისადმი აი ამ საკითხებთან დაკავშირებით არის ძალიან დიდი. გამოკითხულთა უმრავლესობა ელოდება და მნიშვნელოვნად მიიჩნევს ჯანდაცვის, სოფლის მეურნეობის, საპენსიო და განათლების რეფორმებს. კვლევის მონაწილეების დიდი ნაწილი ეთანხმება განხორციელებულ საკონსტიტუციო ცვლილებებს. 88% კი მიიჩნევს, რომ პრეზიდენტი პირდაპირი გზით უნდა იქნას არჩეული. 59%-ისთვის მისაღები აღმოჩნდა საყოველთაო ამნისტია. საკითხის მხარდამჭერები მიიჩნევენ, რომ სამართლიანობა აღსდგა. მოწინააღმდეგეები კი დანაშაულის ზრდას ვარაუდობენ. Zogadat, შეიძლება თქვათ, რომ მოლოდინი არის ძალიან დიდი, განსაკუთრებით მოლოდინი არის სოციალურ-ეკონომიკურ სფეროში ძირეული ტრანსფორმაციის, ასევე უმუშევრობასთან, ბრძოლასთან დაკავშირების აი ამ პრობლემების გადაწყვეტა. რაიმე საფრთხეები, რაზეც საუბრობდა მანამდე ნაცმოძრაობა, რომ თითქოს ჩვენ რაღაცა საფრთხეებს ვუქმნით პრეზიდენტის ინსტიტუტს ან მის არჩევანს, ეს ნამდვილად საფუძვლის მოკლებულია და ჩვენი ნებისმიერი, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება ამ მიმართულების სწორედ იქნება გამომდინარე საზოგადოების უმეტესი ნაწილის სურვილით. რუსეთს როგორც საფრთხეს გაზვიადებულად მიიჩნევს, ან საფრთხეთ ართულის 75%. 84%-ისთვის მისაღებია რუსულ ბაზარზე დასაბრუნებლად დაწყებული მოლაპარაკებები. გამოკითხულთა უმრავლესობა პარალელურად მხარს უჭერს ნატოსა და ევროკავშირთან ურთიერთობების გამყარებას და ინტეგრაციის გაცხადებულ მიზანს. Da, შეხება საგარეო პოლიტიკას, ცოტა არ იყოს საზოგადოება მოითხოვს თითქმის შეუძლებელს, ანუ ერთი და იმავე დროს მოითხოვს, რომ კონდეს საუკეთესო ურთიერთობები რუსეთთან და ამავე დროს კონდეს ესე იგი საუკეთესო ურთიერთობები თქვა დასავლეთთან და არ გადაუხვიოთ დასავლეთთან ინტეგრაციის გზას. რაც პრინციპში გამომდინარე დღევანდელი პოლიტიკური რეალობიდან თითქმის შეუძლებელია. საქართველოს მოსახლეობის სულ უფრო მეტი ნაწილი აღარ აღიქვამს რუსეთს საფრთხედ. რაც მე ვიქნები ძალიან მკვეთრი ამ შემთხვევაში ჩვენი საზოგადოების ერთი ნაწილი სიბეცის დადასტურება უფროა, იმიტომ რომ განვლილმა უცმა წელმა როგორ შეიძლება გადახაზოს ის რასაც საქართველოსა და რუსეთის ურთიერთობების 200 წლიანი თუ მეტი ისტორია ქვია.
კვლევისთვის პირისპირ ინტერვიუს მეთოდით 3103 პირი გამოიკითხა. საველე სამუშაოები საქართველოს მასშტაბით 13-დან 27 მარტამდე ჩატარდა. Media scuola, media sa ce, hoclovis mehadvit informații, spirul slavot cloud, televizia arceba, sa cartul smaștabit, ureba dobis, toasa sresit, telecompania imedi lider, psotmosta șuidi procentit, holoșem de gmodis rustavioris, sa zogadobri mauts rebeli, mețhri arhida maestro, momdenu adgleb sinacile ben schoateli arhebi, clovis mehadvit oleze neutraluri imedia, mașin rodesat sa zogadobri mauts rebeli de rustaviori, naționalurim odzraubis interese, biscantare blatmicneva, holo maestro, da mețhri arhi, cartuli odzne. Bisandoobis mihedvit meori adgilze gavida telekompania mechri arxi pirvel adgilze ki kulav imedia kulavis shedegebi dges imedis mechri arxis da maestros khemtsqanelobma sheaphases 22%-მა გავაკითხულთა გამოთქვა თავისი აზრი მეცხრე არხის სასარგებლოდ, რომ ის ენდობა მეცხრე არხს. სხვაშორის მე ეს არ გამიკვირდა, იმიტომ რომ ინფოცხრაზე ჩატარდა გამოკითხვა. ეს არის საიტი, რომელსაც მე ძალიან ვენდობი და ზუსტად ვიცი, რომ იქ ერთი IP არის ერთი ხმა და იქაც მეორე ადგილზე იყო ნდობის მიხედვით მეცხრე არხი. ჩემთვის პირადად ყველაზე მნიშვნელოვანი შედეგი ის იყო, რომ გამოკითხულთა 45% მიიჩნევსო ჩვენ არც ერთ პოლიტიკურ ზალას არ ვეკუთვნით და ვართ ობიექტურები და ეს მე მგონი ყველაზე დიდი შეფასება მაყურებლის მხრიდან. Მე ამ ორგანიზაციის კვლევებს დიდი ხანია ვადევნებ თვალყურს და ეს ორგანიზაცია არჩევნებამდე რამოდენიმე ძალიან ახლო მდებარე პერიოდში უკადიდა იმას რა ქვია თითქმის 70% ნაციონალურ მოძრაობას. ოშაბაც NDI პოლიტიკური პარტიების კვლევის შედეგებს გამოაქვეყნებს. Მადლობთ თაია NDI-ის ახალი მონაცემები თაია მახარაშულმა გაგვაცნო.